დღევანდელ გადაცემაში გადავწყვიტეთ გაგაცნოთ ჩვენი ავტომობილები, რას მართავთ BMG ავტოს წამყვანები. ჩემთვის დამოკიდებულება ავტომობილებისადმი, ასე ვთქვათ, სიყვარული ავტომობილებისადმი მოდის ძალიან პატარა ასაკიდან. ყოველთვის მქონდა ეს, ასე ვთქვათ, რაღაც ინტერესი მქონდა ძველი ავტომობილებისადმი, რომლის მართვისაც ძალიან დიდ სიამოვნებას იღებ. Სწორედ ესეთი ავტომობილია ჩემთვის Honda. ჩემი ავტომობილი არის Honda Integra DC1. მეორე ინტეგრაა ჩემთვის, პირველი ინტეგრა იყო DC2 Typer-ი. ავტომობილი მყავს უკვე 3 წელია. გადავწყვიტე რომ ამესრულებინა ბავშვობის ოცნება. აი ეს თამაშები Need for Speed Underground 2, რაც გამოდიოდა იმ წლებში, როდესაც ვიყავი ძალიან პატარა და ყურებადი იყო და სახალისო სათამაშო იყო ეს თამაშები ჩემთვის. ძალიან ისეთი უცხო ვიზუალი ჰქონდა სხვა მანქანებთან შედარებით და აი მაგის მერე ამოვიჩემე და გადავწყვიტე რომ ყოლოდა 350Z. ცოტა მალე ამიხდა ეს ოცნება. არიან კატეგორიები, რომლებმაც არიციან რას მართავენ, რამხელა ისტორიის მქონე ავტომობილია და რამხელა პოტენციალი აქვს ავტომობილს. ანუ უბრალოდ შეიძლება ვინმე სწავდეს იმისთვის, რომ იყოს სატრანსპორტო საშუალება. როდესაც 350Z შეხედავ როგორც სატრანსპორტო საშუალებას, დამიჯერეთ ყოველთვის გაწყინინებთ. არ დაგზოგავთ. Ну, რაც შეეხება ჩემ ავტომობილს, რატო გადავწყვიტე, ბევრს საინტერესებს და Ford Focus-ის ყიდვა. ანუ ეს ავტომობილი არის სპორტული ხასიათის, არის ST მოდელის სპორტ ვერსია და საქართველოში მე რაც ვიცი, კუპე ყავს, მარტო მე ჯგუფიც კი გავაკეთე, რომელზეც ძალიან დამცინეს ბიჭებმა, Ford Focus-ის საქართველოს ჯგუფი. ST-ს ჯგუფი, სადაც ვიყავი მარტო მე. ალბათ ეს იყო ის მნიშვნელოვანი ფაქტორიც, რატომაც შევიძინე ეს ავტომობილი. არის ძალიან უცხო და საქართველოში მე სხვა ვერ მოვიძია. ანუ გამოცურე ერთ-ერთი ავტომობილი მყავს ეს კონკრეტული მოდელი და ვერსია. ამ ავტომობილს საკმაოდ დიდი ისტორია აქვს. ეს ავტომობილები გამოდიოდნენ რალზე თავის დროზე. რუსკა კარკაშაძემ ირაკლი წვერავას თავის ავტომობილში უმასპინძლა. უსაფრთხოების ღვედი და წავედით. პირველი მანქანა საკუთარი Fiat 500 რატონ და არა სხვა. იცი რა არის, პირველ რიგში ძალიან მომწონს, ძალიან მელამაზება, მიუხედავად იმისა, რომ ზოგადად მომწონს დიდი მანქანებიც. გოგოებს ზოგადად ეგ მოსწონთ, რომ მაღალზე ზიან და დიდი მანქანები მოსწონთ ვიზუალურად. კი, დიდი მანქანები მომწონს, მიუხედავად ამისა. ეს არის ძალიან კომფორტული, ანუ ბევრ ჩემ მეგობარს ყავდა ძალიან და რომ მირჩიეს, რომ ყველგან აპარკინგებ, არანაირი პრობლემა არ იქნება, თან ის სპორტი არის და ანუ საცოცხლოშიც ძალიან მარტივია. სპორტული ხასიათის მანქანა არის, ხმაზეც ეთქვა. ხმაზეც ეთქვა. ეს ხმა შენ დაუყენე თუ ესეთი იყიდე? ეს მე გავუკეთე. გავშვების სისტემა შეცვალე, ხო? კი, რაღაც იქნება. სპორტული ხასიათი რომ მიიღო? კი ბატონო. მელუდმელაძე გვიყვება რა მოხდა ეგვიპტეში. აბსოლუტური ტრიუმფისთვის ჩასული ტიპები ვიყავით, იმიტომ რომ არ არსებობდა რა, ან ერთი ან მეორე უეჭველი მოიგებდა ამ შეჯიბს, აი არ არსებობდა. და ზოგადად ეჭვიც მაქვს, რომ რადგან ჩვენი ბიჭები ფავორიტები იყვნენ,
იქ არ უნდათ ანუ აზიურ მხარეში საქართველოს ჩასული ტიპები ყოფილიყვნენ პოდიუმზე ანუ პირველი სამეულში ორივე ყოფილიყვნენ პოდიუმზე მოდი ესე ვთქვა და იმის ეჭვი მაქვს რომ რაღაც ფორსირებაც იქ მოხდა იმის რომ ეს მანქანები საზღვარზე არ გამოეშვათ ასევე გაგესტობ ძალიან საინტერესო სიუჟეტს თუ როგორ გავიგოთ ავტომობილის ენა რაოდენ გასაკვირიც არ უნდა იყოს ავტომობილების გველაპარაკებიან ოღონ თავიან თენაზე ეს შეიძლება იყოს ხმოვანი ან ვიზუალური გამოსახულება თქვენი მაჩვენებლების დაფაზე. ყველაზე გავრცელებული მაჩვენებელი ნიშანი არის TMPC, იგივე საბურავის წნევის მაჩვენებელი. ეს ნიშანი მიუთითებს, რომ თქვენ საბურავში არსებული წნევა არის დაბალი ან შესაძლოა თქვენი საბურავი იყოს დაშვებული. მეორე გავრცელებული ნიშანი არის ეგრეთ წოდებული ჯინის ლამპარი, რომელიც არც თუ ისე კარგის მომასწავებელია. და მიუთითებს ავტომობილში ზეთის კრიტიკულად მინიმალურ რაოდენობაზე, რომლის შემთხვევაში აუცილებელია ავტომობილის გაჩერება და ზეთის დონის შემოწმება. მესამე ასევე გავრცელებული ნიშანი არის ეგრეთ წოდებული check engine, რომელიც მიუთითებს ძრავის გამომართავობაზე. ყველაზე მსუბუქ ფორმაში შეიძლება იყოს ეგრეთ წოდებული კატალიზატორის სენსორი, ხოლო რთულ ფორმაში ძრავის განადგურება. ახლა რა შეეხება ხმებს? ეს არის ეგრეთ წოდებული ყუმბარის ხმა, რომელიც ძირითადად ისმის საჭის მოხოვის დროს. ყურადღება უნდა მივაქციოთ იმასაც, რომ ხმა აქვს მხოლოდ გარე ყუმბარას. ეს ხმა ბევრისთვის იქნება ნაცნობი და მიუთითებს იმაზე, რომ თქვენი სამხურჯა ხუნდები შესასვლელია. ხოლო თუ ეს ხმა შეცვლის შემდეგ მაინც გაიგეთ, თქვენ ნაკეთ სამხურჯა ხუნდს ჭირდება მორგება სამხურჯა დისკიდან ან ის უბრალოდ უხარისხოა. მესამე გავრცელებული ხმა და დიდი უბედურების მოასწავლებელი ეს არის ამ ხმის გაგონების შემდეგ სასწრაფოდ გააჩერეთ ავტომობილი, რადგან ამ ხმის გაგონება მოასწავებს ძრავის ხომიდან გამოსვლას და მისი სასწრაფოდ გაჩერება აუცილებელია, რომ თავიდან ავიცილოთ ძრავის სრულად ხომიდან გამოყვანა. ეს ყველაფერი არ არის. დაგველოდეთ. შაბათს 22 საათზე. გიბრუნდებით სრული გადაცემით.